ახალი იდეები, ერთიანი ფრონტი ახალი გამოწვევებისათვის და მკაფიო სიგნალი რუსეთს. ევროპელმა ლიდერებმა პრაღაში განაცხადეს, რომ შეცვლილ გეოპოლიტიკურ სიტუაციას კონკრეტული ნაბიჯებით პასუხობენ და სხვა ალტერნატივა არ არსებობს. Მთავრობათა მეთაურებმა იმაზეც იმსჯელეს, როგორ ესახებათ ევროპული ოჯახის მომავალი. ევროპის პოლიტიკური გაერთიანება ახალი მექანიზმია შესაძლებლობების გასახსნელად მათთვის, ვისაც მომავალში წევრობა სურს და კრიტერიუმებსაც აკმაყოფილებს. ქეთევან ქარდავაში აჯამებს სამიტს. მოგესალმებით ხატია ლევან, ევროპული პოლიტიკური გაერთიანება წარმატებული პროექტის ყველა მახასიათებლით, რომელიც არ გადაკვეთს არცერთ საერთაშორისო ორგანიზაციას და პირიქით დამატებითი ღირებულების მატარებელი იქნება ევროპული ინსტიტუტებისათვის. ასე აიღო სტარტი ევროპულმა პოლიტიკურმა გაერთიანებამ 44 ლიდერთან ერთად, რომლებსაც აქვთ საერთო გამოწვევები და სურთ, რომ პრობლემებს ერთად გაუმკლავდნენ. საქართველო აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში და ელოდებოდა, თუ როგორ წარიმართებოდა მსჯელობა და დისკუსია. პირველ შეხვედრაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოვიდა, თანათავმჯდომარეობდა დისკუსიას და ასე აპირებს, რომ გააგრძელოს საქართველომ თანამშრომლობა 43 ლიდერთან, რომელიც შედის ამ პოლიტიკურ ევროპულ გაერთიანებაში და დამატებითი შესაძლებლობებია ეს ჩვენი ქვეყნისთვის, რას მისცემს ეს გაერთიანება საქართველოს. საქართველო იქნება აქტიურად ჩართული იმ ყველა დისკუსიაში, რომელიც ეხება ევროპის უსაფრთხოების არქიტექტურის შექმნას და ასევე ფართო ევროპას, რომლის ნაწილიც ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ. საქართველოს ხელისუფლება სურს, რომ ამ გაერთიანებაში იყოს ჩვენი ქვეყანა წარმოდგენილი არა როგორც არაწევრი პარტნიორი, არამედ ჯერ სტატუსის მქონე ქვეყანა და შემდეგ უკვე წევრი ქვეყანა ევროკავშირის. ისტორია ევროპული პოლიტიკური გაერთიანების პრაღის სასახლიდან დაიწყო, რის შესახებაც ჩვენ სპეც რეპორტაჟში ნახავთ. პირველად ერთად თანაბარი სტატუსით და მოწოდებით ერთად მეც შევძლებთ, რადგან უფრო ძლიერები ვიქნებით. პრაღის სასახლეში შეკრებილ ლიდერებს ღირებულებებთან ერთად საერთო კონტინენტი აქვთ, რომელიც სურთ მშვიდობის, თავისუფლების ადგილი იყოს. ეს ევროპული სამყაროა, საერთაშორისო სამართლის ნორმების დასაცავად და ერთობის ძლიერი სიგნალით მათთვის, ვინც ამ წესრიგს ეწინააღმდეგება. ევროპის პოლიტიკური გაერთიანებამ თანამშრომლობის ახალი სივრცე შექმნა და იმაზე წარმატებული აღმოჩნდა, ვიდრე ამას ორგანიზატორები ელოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთისთვის გაგზავნილი სიგნალი, რომ რუსეთის საზღვრიდან დასავლეთისკენ ევროპის კონტინენტზე ევროკავშირის წევრები თუ არაწევრი სახელმწიფოები ვართ ერთად. ევროკავშირი, ანუ ევროპა და კავშირი, ერთია კავშირი, მაგრამ არაწევრებიც ევროპელები არიან. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა შედგა. მოგვეცა შესაძლებლობა გვემშელა უკეთ კოორდინაციაზე, სტაბილურობაზე. პირველი შეხვედრა ძალიან ძლიერი სიგნალი იყო. საოცრად პროდუქტიული დისკუსია შედგა. საუბრობთ თემებზე, რომლებიც ყველას გვეხება. ერთდროულად ინტერესს, შეშფოთებას წარმოადგენს და ძალების გაერთიანების აუცილებლობას ქმნის. საქართველოს პრემიერი პრაღაში ევროპული საბჭოს პრეზიდენტის მიწვევით ჩავიდა. ორგანიზება ევროპის პოლიტიკური გაერთიანების შეკრებას შარლ მიშელთან ერთად საფრანგეთის პრეზიდენტმა და ჩეხეთის პრემიერმა გაუწიეს. დისკუსია მშვიდობისა და უსაფრთხოების თემით გაიხსნა, სადაც თანათავმჯდომარე საქართველოს პრემიერი ესტონელ კოლეგასთან ერთად იყო. ირაკლი ღარიბაშვილი და კაია კალასი სიტყვით გამოვიდნენ. საქართველოს მთავრობის მეთაურმა განხილული თემები ლიდერების სრული შემადგენლობით შემდგარ ვახშამზე მაწინაშე სიტყვით გამოსვლისას შეაჯამა. ის, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი მოწვეული იყო და კოლეგა ესტონეთის პრემიერ-მინისტრთან ერთად ახდენდა თანათავმჯდომარეობას იმ დისკუსიის, რომელიც ეხებოდა მშვიდობისა და უსაფრთხოების საკითხს ევროპაში, ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიგნალია იმის, რომ საქართველო ევროპული ოჯახის განუყოფელი ნაწილია. ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოვიდა პრემიერის
ჩართულობით, ცნობადობა საქართველოსი კიდევ უფრო გაიზრდება საერთო ევროპულ ოჯახში. ძალიან ღია მსჯელობა შედგა დისკუსიის დროს ერთ მაგიდასთან 10 ლიდერი ვიყავით. გულწრფელი საუბარი იყო და ეს ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მთავარი პოზიტიური შედეგია. ამ გაერთიანებამ შეკრიბა ევროკავშირის წევრები, ქვეყნები, რომლებიც არც ევროკავშირში არიან და არც ნატოში, მაგრამ ევროპას წარმოადგენენ. საქართველო, როგორც ევროპული ოჯახის მომავალი წევრი, ასოცირებული პარტნიორი და გაფართოების პოლიტიკის ნაწილი, ყველა ფორმატს მიესალმება, რომელიც ორგანიზაციასთან მჭიდრო თანამშრომლობის საფუძველს შექმნის. IPC არ ჩაანაცვლებს გაწევრიანების პროცესს, წევრობის მსურველებთან ერთად გადაკვეთის პლატფორმა იქნება. ასეთია ლიდერების პოზიცია. პრაღაში საქართველოს პრემიერ-მინისტრის სამიტამდე ევროპული საბჭოს პრეზიდენტს და IPC-ის საინაუგურაციო დღეს ევროკომისიის პრეზიდენტს შეხვდა. მიიღო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ ორგანიზაციის მხარდაჭერა. პარტნიორებთან საუბარი შედგა ევროინტეგრაციის პროცესზე. საქართველოს მიერ სტატუსის მისაღება 12 პუნქტის იმპლიმენტაციაზე და იმ პოზიტიურ პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე, რომელიც ლოგიკურად კომისიის გეგმის შესრულებას უნდა მოჰყვეს ბრიუსელიდან. მთავარი საუბრის თემა იყო რეგიონალური უსაფრთხოება და გამოწვევები, ხოლო მეორე მხრივ ჰქონდა შესაძლებლობა საქართველოს პრემიერ-მინისტრს ესაუბრა ევროკომისიის პრეზიდენტთან იმ 12 პუნქტიანი, ასე ვთქვათ, რეკომენდაციების შესრულების დინამიკაზე. ძირითად ფოკუსზე, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას და მართულ გუნდს აქვს, შედგა სამუშაო შეხვედრა პრემიერ-მინისტრსა და ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან. ეს იყო ძალიან საინტერესო მრავალმხრივი შეხვედრა. რა თქმა უნდა, აქაც მთავარი აქცენტები გაკეთდა ჩვენი ქვეყნის ევროპულ ინტეგრაციაზე, ჩვენი ქვეყნის მიერ, ასე ვთქვათ, რეფორმებზე, რეფორმების განხორციელების დინამიკაზე და 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულებას. ახალი კანდიდატი ქვეყნის მხარდაჭერისა და სოლიდარობის ნიშნად ევროპის პოლიტიკური გაერთიანება გაზაფხულზე მოლდოვაში შეიკრიბება. მომდევნო დისკუსიები ესპანეთში და დიდ ბრიტანეთში ჩატარდება. მომავალი მასპინძლის ორგანიზაციიდან გასული წევრის გაერთიანებული სამეფოს მოთხოვნით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, IPC-ის ხდომაზე ევროკავშირის დროშები მინიმალურად იყო წარმოდგენილი.